არესამთავრობო ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების უფლებებისათვის ახალი ინიციატივით გამოდის. ორგანიზაციის წევრები მოუწოდებენ იუსტიციის სამინისტროსა და აჭარის უმაღლეს საბჭოს შეიქმნას შეშმო პირთა სპეციალური რეესტრი, სადაც მოცემული იქნება ამ ადამიანების რაოდენობის შესახებ ზუსტი ინფორმაცია. ორგანიზაციის წევრები მნიშვნელოვნად მიიჩნევენ ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობას. მათი განცხადებით შეშმო პირებს ხმის მიცემის უფლება ID ბარათებით უნდა შეეძლოთ. თამაზ მჟავანიძე საკითხებს: მოგვარება შეშმო პირების საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის მნიშვნელოვნად მიიჩნევს. იგი უწყებებს საკითხით დაინტერესების შემთხვევაში თანამშრომლობას თავაზობს. მსგავსი მოთხოვნით მან აჭარის უმაღლეს საბჭოსა და იუსტიციის სამინისტროს წერილობით უკვე მიმართა. შეიქმნას შეშმო პირთა რეესტრი და აღიწეროს ეს ადამიანები და გქონდეს სრული ინფორმაცია ამ ადამიანების შესახებ. დღევანდელი რეესტრი, ან დღევანდელი მათ მონაცემთა ბაზა მიბმულია სოციალურ სტატუსზე. თუ პენსიას ღებულობს, ის პატრებიადი ბაზაში არის. მაგრამ ეს არის არასრულყოფილი, ვიდაიდან ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე ბევრი ასეთ ადამიანს მალავენ და ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს ადამიანები უნდა აღიწეროს, უნდა მოხდეს მათი თავიდან აღწერა. ეს მნიშვნელოვანია მათი საარჩევნო უფლებებისათვის.